მედიადა პერისპერებაში და ქართლში ტელეკომპანია თრიალეთის გენერალური დირექტორი უკვე მესამედ ადგილობრივ ტელეკომპანია დიას უკანონო მაუწყებლობაში ადანაშაულებს. თრიალეთში მიიჩნევენ, რომ დიას ხელისუფლების მაღალჩინოსნები მფარველობენ. კონტრარგუმენტი აქვს ტელეკომპანია დიას ხელმძღვანელს გიორგი ალატოზიშვილი ამბრალდებას დისკრედიტაციის მცდელობად აფასებს. Telekompanija Trialetis generalurma direktorma Telekompanija Dia ukanono mauzqoblobashi ukve mesamet daadana shaula. Trialetchi miichneven, rom Dias khelisuflebis magalchinosnebi mparveloben, is gamots kommunikatsiebis eronuli komisia dargoebze tvalskhujavs. Khashuris televizia, romelis mauzqebloda Khashurshi 10 vatis simzlavrit, rogorts aqt litsenzia, gasuli tsqlis shemodobomit iqidan vinme Guram Gogoladze, romelis moiazreba Vano Merabishvilitan და რადოვარძელაშვილთან დაახლოებულ პიროვნებად. ეს იყო ულიცენზიო მაუწყებლობა. თრიალეთში ასევე ამბობენ, რომ ლიცენზიის მიხედვით ტელეკომპანია დიას მაუწყებლობა მხოლოდ 10 მეგავატიანი გადამცემით მეტრულ მე-11 არხზე შეუძლია. თუმცა ტელეანძის შენობაში 500 მეგავატიანი გადამცემი უკანონოდ განათავსა და მე-11 სიხშირის გარდა მეტრულ მე-10 არხზეც მაუწყებლობს. მარეგულირებელი კომისიის საიტზე არ დევს ინფორმაცია კონკურსის გამოცხადების ან დიაზე აღნიშნული სიხშირის გადაცემის შესახებ. უფრო მეტი 29 ივნისის გადაწყვეტილება ადასტურებს იმას, რომ ტელეკომპანია დიას აღნიშნული სიხშირე არ აქვს გადაცემული. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვფიქრობთ, რომ დია მაუწყებლობს უკვე დაახლოებით 3 თვეა ულიცენზიოდ. ტელეკომპანია დიას ხელმძღვანელი გიორგი კალატოზიშვილი თრიალეთის ბრალდებებზე მეცხრე აღთან კომენტარს არ აკეთებს. მედია ჯესთან კი ბრალდება დიას დისკრედიტაციის მცდელობად შეაფასა. თრიალეთში აცხადებენ, რომ დიას დარღვევების შესახებ კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას არაერთხელ აცნობეს, თუმცა მათი მხრიდან რეაგირება არ ყოფილა.